წამოვიდა. დებილებმა ვიდეო 16. წავედით ეხლა სკოლაში. ტოვებ ამას, ეგრე არ მithქვია. სხვა რაღაცა, კაი, არა. სხვა რაღაცა გითხარი გააკეთე მეთქი რა, კინგ-კონგობა აიტეხე. ვახ, ვახ, ელა, ელა. ვახ, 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 მე მაპატიეთ, მე მაპატიეთ, გადავყირავ. ჩვენი დღევანდელი გეგმები დღის წესრიგი. რა გიჭირავს ხელში? ეს ამას ვაძრობ და ეს ტბა სავითავე და მომწონს ამის წება. 6 და 7. წავედით. გზაში გვექნება თავგადასავლები. ოღონდ არ ვეტყვით რასთან დაკავშირებით. დიახ, წავედით. დღეს მაგ 7-ზე ვარჯიში, ხო? 7-ზე გაქვს, კი. დიახ, დიახ. აუ, არა და რა კაი. სიყვია, არა, შანსი არ არის, ვერ მოწდები მე მაგ კარალი აქვს, არა, რამ სიმაღლეს? რამ სიმაღლეზეა ნახე ბიჭო. ჩამოთლებულია უკვე არა და. რა მოტარე? არა, რამ სიმაღლეზეა ნახე. პატრონმა ისე მოვაწყო აქაურობა, რომ გასხლა ქვემოდან წააჭრა ტოტები, რომ ზემოდან ვერ მოიპარონ. ქვემოდან ვერ მოიპარონ და გაუშვა სიმაღლეში. აქ დავასაფლავეთ ჩვენი ბაჭია, გახსოვს? კი, არ, მე მგონია ცოტა იქით დავასაფლავეთ. არა, რაღაცას აი აქ დავასაფლავეთ. აი, აი, აი. აა, აგე კი, ეს ქვა დავადეთ, კი, კი, ეს ქვა დავადეთ. კაი, რა ვქნა, ესე ა? საცოდავი. დარეკე, დარეკე, აბა სადა ხარ თქო? სად დავრეკო? აა. წავედი, წავედი, წადი, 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 წადი. ანუ გამარჯობა, ხო? სადა ხარ? ძალიან დიდი და ლამაზი პეპელა დავინახეთ და ო, მე მგონი დაჯდა სადაც. ყვითელი, აგე, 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 აგე. აგე, ეგ აი ხო. ბიჭო, აი ეს ამდენი პეპლები რო დაფრინავენ, იმას ნიშნავს, რომ კიდე დიდხანს იქნება სითბო. რა? კი, რა გიჭირავს ხელში? ტელეფონი iPhone 12. რას აგორგოლავებდი? არა, ეგ. არა, iPhone, აა, ეს სილიკონის ბურთი. სილიკონია თუ ჟღვინტლი დააგვდა. ჟღვინტლი მოაგროვე და ერთობი? არა, არა. უნდა ესროლა ვინმეს? აი ესა iPhone 30 დღეს გამოუშვეს მარტო სპეციალურად ჩემთვის. ხო. ხო. აი, ანუ აი მოიცადე დავარქვათ. აი ციყოსი. აი ციყოს 17. თუ 17 ისედაც გამოვიდა. 17 ხო, ეხლა 18-ის იმას უშვებენ iPhone-ს. ხო. ხო. ამზადებენ უკვე. მოდი აბა აქ, მოდი. რა არის აბა? აი შენი აზრით რა ხილია? ხო, ხარი? ო, ნათქვამი მაქვს. არა, მართლა რანაირად მიხვდი ეგრე. მივხვდი რა ვიცი. ფორთოხალია, ხო. ციტრუსია. ციტრუსია. ციტრუსებთა ოჯახიდან არის. ციტრუსი. ფორთოხალია. ეხა არ ვარ მაგის მოწყვეტა, ეხა გაფუჭება არის. მოიცა, მოიცა, გახსოვს წინ მაგარი ბრწეული რო იყო და რო ვერ მივიწვდით? ბრწეული? ხო, ბრწეული. ეხა სკოლაში ბრწეულს ვერ გაგატან, დაიწუწავ თავპირს. არა, არა. აბა? კაი, შენ მოწყვეტ, მაშინ სახლში დამახვედრე. ტემუს მამალი. აი ეს მამალი. ტემუს მამალი. ტემუს მამალი სადაა? მოკლედ მე და გაბრიელი დავსუმსულებთ ეხლა რაიმე ისეთი გვინდა რომ გავერთოთ რა. გზაში სუსნი, მაგრამ რავი, ჩემ ბავშვობაში ქვეყნის ბროწეულები და კარალიოკები იყო ხოლმე ესე ბაღებში გზებზე და ეხლა აღარ არის არაფერი, რანაირად. ზამოქმედებაა, რა ვითარებაა, რა ვიცი. ხო რა. ასა და რა. ყიდვას კიდე მუღამი არა აქვს. აი იმენა რომ მიახტები და მოწყვიტავ მაგას აქვს, არა მუღამი? ანუ როგორც აი სიმინდის ტაროს ეხლა რომ მოიპარავ და მოგლიჯავ ყანაში, მადლობა, სხვა მუღამი აქვს და რო იყიდი და ისე შეწვავ, სხვა მუღამი აქვს, ხო? კი. ვა, ჩვენი ის ვა, აბა ნახ სად მოუტანიათ, ბიჭო. რა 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 რა. რა რა. ჩვენი აბაზანი. სად გამ? მე და შენ ნისანში რო დავიწყეთ ვარჯიში. ეს გზა როგორი გაუბედურებული იყო, გახსოვს? კი, სულ დანგრეული იყო. ო, ნახე როგორ გააძიპინეს. ძალიან მაგარია. როგორ რეცხავენ. მოკლედ ისანში თავიდან რო დავიწყეთ მე და გაბრიელმა ვარჯიში, ამ გზის რეაბილიტაცია იყო ახალი დაწყებული და სულ პირველად მეგობრებო, ისანში რო დავიწყე სიარული და იქ ძევით რო ავდიოდი, სულ დანგრეული იყო ეს გზა და ეხა ნახე რა კაი სუფთა გზაა და რა მაგრა გააკეთეს, შეხედეთ როგორ ნახე. დიახ, დიახ. ანუ გაბრიელი ზუსტად ჩემსავით არის რა. ქალაქს რაღაცა რო ემატება და ლამაზდება. მაგრად უხარია და ერთად გულშემატკივრობთ ხოლმე. ადრე მარტო მე ვიყავი მასე და ეხლა ჩემი ძმა წამოიზარდა და თანამოაზრე გამომიჩნდა. კი. აია. გაპრიალებული გატკეცინებული გზა. სხვათა შორის მეგობრებო, ეს გზა ჩავა ბოლომდე. იქ ქვემო ზეიმკის ბოლოში აშენდება ციყვი ხიდი წრიული და პირდაპირ რუსთავში გადავა და აღარ მოუწევს აქ მცხოვრებს წასვლა ჯერ ორთაჭალაში, შემოტრიალება და მერე გადასვლა. პირდაპირ ამ გზით გადავლენ ეგრევე რუსთავში. ნახე რა კაი გასრიალებული გზა არის. რატომაც არა, თო რაც რამე კარგი კეთდება, ის უნდა დავაფასოთ და უნდა ვაღიაროთ, რომ კარგია. რა თქმა უნდა. ეგრე არ არის? უმადურები არ უნდა ვიყოთ. Yes. Yes, of ესე ჩვენი ლამაზი ქალაქის პატარა რეკლამაც გამოგვივიდა. დიახ. ნუ მოკლედ ჯერჯერობით მარტო ამას ვიტყვი და ბევრს არაფერს არ ვიტყვი. ოდნავ წავასპოილერე რა. ასე რომ, აუ რა ლამაზია. კარგი ამბები გვაქვს მეგობრებო და ცოტას ოდნავ წავასპოილერებთ. სამკერვალო სახელოსნო შინარტში ვართ. ჩემი მეგობრის არის, აი ბატონი ირაკლი ლეჟავა. სატესტო რაღაცეებს ვაკეთებთ ეხლა. ჩემთვის მზადდება მაისური. გაჩვენებთ რა მაისურიც იქნება. პროცესებს გაჩვენებთ. ოდნავ ვასპოილერებ, სხვა რაღაცა იდეაში, ფანტაზიებში არ წახვიდეთ. შინარტი. მერე უფრო დაწვრილებით მოგაწვდით ინფორმაციას, იმიტომ რომ ჯერჯერობით ეს ის ფორმატი არ არის. რისთვისაც მე ერთი კონკრეტული ვიდეო ჩავწერე. აქ ახლა სხვა ჩალეჩი მიდის, მაგრამ მერე ყველაფერს დეტალურად გადმოგცემთ. ჯერჯერობით ეს მიდის შინარტის და PKD შუბას ლოგოს შერჩევა შრიფტის. მერე გაჩვენებთ დაპრინტვასაც და კიდე სხვა ბევრ რამეებს. და მერე საერთოდ რაღაცეებს გეტყვით რა. ოღონდ რამოდენიმე დღეში ჯერ არა. რაღაც თავის ენაზე ლაპარაკობს, ის არა? კი. რომ მოვუსმინო მეგონება ლაპარაკობს. მოკლედ მალე გვექნება ეს. ძალიან ლამაზი რაცხა და თქვენ წარმოვიდგინეთ მერე რა იქნება ის, რაც მთავარია. მე მეორე ხარისხოვანი ვარ ამ ამბავში. ნუ ყვითელიც შეიძლება. მოდის, მოდის, გიჟი, მოდის. აა, მოგწონს? შემოტრიალდი ბიჭო. კიდე რა გინდა? მიდი, მიდი, შემოტრიალდი, მანახე, მანახე. ვა! მე ბექა რატო არ დავიწერე? ბექა და შუბა ჯობდა, აიღე შენი თოფი. მაგარია, საღო დაარტყე. ეხლა უნდა ვირბინოთ, რომ ავტობუსმა ისევ არ გაგვასწროს. აი, გადი, რატო ჩამორჩით? ცოტა დაგვრჩა. ორი წუთი დაგვრჩა. როდის გამიკეთებია? მერე რატო აკეთებ? დადუს გაექცა ბურთი, გაექცა, მაგრამ კაი დაწევა იყო რა გინდა. აქედან უნდა მიქცე იმას. იმან უნდა დაიწყოს. იგივე ეს რო გაიტანს, იმან უნდა დაიწყოს ეს. არ გამოვიდა. აი ეგ არის. ორიენტაციისთვის არის ძალიან მაგარი. ვაი. თავდაყირა რო გახარ და ბურთი უნდა მოძებნო სად არის? ეგ არის კარგი ვარჯიშიო, თქვა ბაჩო მასწავლებელმა. სხვათა შორის თურმანამაც გააკეთებინა ეგ ვარჯიშები იქ. ტყუილა კი არ გაკეთებინებენ, ამას უყურებენ. რავი, ეგ თქვენ უნდა იგრძნოთ ალბათ, მე რავი. ხარ მოსიძე. აბა არა მოსიძე ბიჭო. გაუკეთეთ რომ მოვიდეს ბიჭო, ბიჭო, რა არის ეს? ოჰოჰო რა დააჭედა რა. რა იყო, რა გჭირს, მეგრე ვინ გაგამწარა? არა, კაია. და განხურდა თამაში იგი საკვირველი. სამწუთიანი ტაიმები, თავისუფალი შეხებებით, არანაირი 3, 4 ან 5 შეხება, შეუზღუდავია შეხებები. აჰა, წავედით. საინტერესო თამაში იქნება ისანი vs ისანი. ვემზადებით შაბათის თამაშისთვის ფენიქსი vs ისანი და დაელოდებით. ჯობდა, აშკარა ჯობდა. მერე კოპა, ადრიანა, დაბა უბრალოდ ახო მერე წინ. მერე ამა ჩერეზ არა, რა მოგარბიხარ ბიჭო, აქ გეთამაშა, აი ე. აი. დადუმ ჩაბლოკა. რა კარგად გაეხსნა მოსიძე და როგორ ვერ დაინახა კოპალცომ. გაბრიელ, დაიწყე ისე. ჩავიდა. ბიჭო, შუაში ვინ შემოვიდა? მერე შუაში გაუყო. გაუგორა პასენცო. პას ნახევარ. არა, არ მოიგებიო, წამოდი, აქ წამოდი. გაგო, უაგო, გასწორდი, არ ვარ და არა, რატო? მაგას ვერ ამბობ, არა, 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 არ ხდება. მერე, მერე, ვაჩე ყავს? მერე უკან დაეწყდა, რა? ხო, მაგრამ კარში რო წასულიყო გაბრიელი აიღებდა. წლები იწები, წლები, ბიჭო, მოგვხვდათ თქვენ ფუტბოლი ხო არა? წამოვიდა. მერე, აი აქ ყავს, წამოდი, წამოდი. არა, აღარ უკეთებ ეგრე. ანდრია, ეგ უნდა გააკეთო ერთი კაცი რო ორ კაცში რას იზამ? აჰა, ბიჭო, ბიჭო, ეშეთ. მოკლედ ერთი რეალური საგოლე მომენტი არ შეიქმნა, ნუ თუ არ ჩავთვლით მეგრელას შორიდან დარტყმულს. დამიუნგერ უნკე რა. აჰა, არა, არა, არა. მიაუ. ვაჩო. ვაჩო ვინ არის ვაჩო? ვაჩო ვინმე ახალია? აა. 1-0. ო, რეალური საგოლე და რა კუთხე აიღო გაბრიელმა. ყოჩა! ყოჩაღ გაბრიელ. მაგრად აიღო. რა კუთხე აიღო ბიჭო. მოკლედ გაბრიელი ნელ-ნელა სქილებს ხვეწავს, ხვეწანცოვობს. დაარტყავს ეს, არა, არა, შორს გაიგდო. რეალურად შეიძლება რომ დაერტყა და უო! მოხსნა? მომეჩონა რომ მოხსნა. მიდი, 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 დაიწყე, დაიწყე. ე, ჭინჭყლობას აქვს ადგილი. წოუჭინჭყლე. ისევ მერია მოსიძე დაიკაცა. ეო რა, უფ. ფაქტი უნდა მეაღებინონ მოკლედ ბაჩო მასწავლებელს. არ შეიძლება ბიჭებო, ეს არ შეიძლება. რატო არ ხარ? შენ არა ხარ, მათ მე მგონი შენ გააქცივა მაგ ბიძები ვაფშე ვერ აქვთ. ერთი შუაში აი მოსიზმე მართალი გაგიკეთა, შენ უნდა წაყოლოდი. მე ვინ გაეხა? შუაში ყავს, შუაში ყავს. მოდი მეგრე, მეგრე! აუტოე! აუტოე უცებ! უცებ ადრია თავი ერთია მერე. მე შემოგაქალე. არა უჭამს, არა უჭამს. ადექი! მოროწე! მეგრე ლუკა! არ იყო, არა. არ იყო. წამოვიდა კარცოვში დარტყმანცოები, რაღაც ილცოვეს. ჯერჯერობით გაბრიელს კარში საქმე არ აქვს. ვნახოთ. მოდი მალე. ჯერჯერობით საქმე არ გამოუჩინეს გაბრიელს კარში, არც ამ დარტყმამ გამოუჩინა კარში საქმე მისტერ გაბრიელს. არც ამ დარტყმამ გამოუჩინა. აბა მოციძეს დარტყმა თუ საქმეს. ნუ, ხო, ცოტა ისეთი, მეტნაკლებად. ბოლომდე ეგრე ამან მაინც გამოაჩინა რაღაც საქმენცოები, მეგრელა. ო, რეაქცია კაი იყო. აბა აქ რა ხდება? ო, იქითა მხარეს ინვენტარი აკრიფეს, ესე იგი. კაი ბიჭი ხარ, ბურთი დაიბლოკა, კარში არ შეგორდა, რაც მთავარცოა და გაიწიეთ ბიჭო, გაიწიეთ. ეგ არის. დასრულდა ვარჯიში იგი საკვირველი დღევანდელი. Are you happy? Are you satisfied, my friend? Yes. Okay. Of course. დებილობა ვიდეოს დასასრული. კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო როგორ მოგწონთ ჩემი პროექტი. კარგი. მე მგონი ხო, წავედით სახლში. მორჩი? ხო. ესე იგი დასაწყისიც როგორი საუცხოო, კაი, მოიცადე როგორი ბლიკი გაქვს თავიდან მეინათე. არა, არა, ეს დისკი დაიჭირე, დისკი სახეს. არა, სახესთან ბიჭო. აჰა. დაიჭირე, დააყირავე. ბრტყლა არა, მოატრიალე. სიბრტყეზე დაიჭირე, აი ესე, სიბრტყეზე. ესე? ხო, და სახეზე შუქი მიირტყი. აი, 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 ხო, აი. ნუ როგორი ბუნებრივი განათება დავიჭირეთ. ეგ არის. რა, როგორ? კაი, შენ ვერ გაიგებ განათებების ოსტატი აქ მე ვარ. მოკლედ ასე რა. ხო, დებილობა ვიდეო დამთავრდა. 16-ია თუ 17 ეს? აღარ მახსოვს. უნდა გადავხედოთ. აუ, ხო, ეს 16-ია, 16. მოკლედ მეგობრებო, ყოველ დღე ამ რეჟიმში ვართ ჩვენ, აი ყოველ დღე. დიახ, დიახ. 7-ზე ეტყება. რა ეტყება? 7-ზე ეწყება, ვეღარ ვლაპარაკობ უკვე, 7-ზე ეწყება ვარჯიში. სკოლიდან პირდაპირ ვარჯიში, მერე აქ. აი, ისანი ხან დევასქული, ხან უჩასთან, სოსიაშვილთან და აი ესე დროს მივდივართ სახლში დახოცილები და ამ ჯიგას პლუს რჩება იმის ენერგია, რომ გაკვეთილები გააკეთოს ხოლმე, ასე რომ კაცია კაცური, მოარტყე. წარმატებები. წარმატულები.